2008 წლის აგვისტოს საომარი მოქმედებები საქართველოს უახლეს ისტორიის ერთ-ერთ ყველაზე ტრაგიკულ მოვლენას წარმოადგენს. რის შედეგადაც ქვეყნის მოსახლეობამ განიცადა როგორც ცოცხალი ძალის დანაკარგები, ასევე განხორციელდა რუსეთის ფედერაციის შეიარაღებული ძალების მიერ ტერიტორიების ოკუპაცია, რაც ამ დროისთვის საქართველოს საერთო ფართობის 20%-ს წარმოადგენს. საომარი მოქმედებების გამო ეთნიკურად ქართულმა მოსახლეობამ მასობრივად დატოვა საცხოვრებელი სახლები და საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების კონტროლირება ტერიტორიაზე გადმოინაცვლა. შედეგად ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა რაოდენობამ 30,000 ადამიანს მიაღწია. აგვისტოს ომი მისი მასშტაბებიდან გამომდინარე სპონტანურ სამხედრო კონფლიქტად არის მონათლული, თუმცა უშუალო საბრძოლო მოქმედებებამდე რუსეთ-საქართველოს ურთიერთობებმა საკმაოდ ვრცელი და დაძაბული პერიოდები განვლო. 2003 წელს საქართველოში მოხდა ვარდების რევოლუცია, რომლის შემდეგაც 2004 წლის 4 იანვრის საპრეზიდენტო არჩევნებში მიხეილ სააკაშვილმა გაიმარჯვა. 28 მარტს გამართულ საპარლამენტო არჩევნებში კი ხმების აბსოლუტური უმრავლესობა ნაციონალურმა მოძრაობამ მიიღო. ახალმა არჩეულმა ხელისუფლებამ საქართველოს დასავლურ ინსტიტუტებში აქტიური ინტეგრაციისკენ გადადგა მკვეთრი ნაბიჯები, რაც ყურადღების მიღმა არ დარჩენია რუსეთის ფედერაციას, რომლისთვისაც საქართველოს ნატოსა და ევროკავშირში გაწევრიანება სამხრეთული უსაფრთხოების პრობლემას წარმოადგენდა. წინამდებარე კვლევაში ჩვენ განვიხილავთ 2008 წლის აგვისტოს ომამდე განვითარებულ მოვლენებს და ეტაპებს გროს სტრატეგიის ფორმატში, რომლის მიხედვითაც უპირველესად სახელმწიფოთა შორის ადგილი აქვს პოლიტიკურ დაპირისპირებას, რასაც მოსდევს ეკონომიკური და პროპაგანდისტური ომი, შემდეგ კი კუნთების თამაში და საბოლოოდ უშუალო საბრძოლო მოქმედებები. აღნიშნული კვლევის საწყის ნიშნულად სწორედ 2003 წლის ვარდების რევოლუციას და ახალი მთავრობის საგარეო პოლიტიკურ კურსს ავიღებთ, რომელმაც დაუდო საფუძველი საქართველო-რუსეთის ურთიერთობების მკვეთრ გაუარესებას. ჩვენს მიერ მიზნად არის დასახული 2008 წლის აგვისტოს ომის გამომწვევი მიზეზების და ომამდე განვლილი ეტაპების ანალიზი. მიუხედავად იმისა, რომ ომის შემდეგ 17 წელია გასული, საკითხის შესწავლა აქტუალობას არ კარგავს. აღსანიშნავია, რომ განვლილ მოვლენათა მტკივნეულ შედეგებს ჯერ კიდევ განიცდის ქართული სახელმწიფო და მოსახლეობა, ხოლო გამოცდილება, რომელიც ამ პროცესების შედეგად მივიღეთ, გასათვალისწინებელია, რადგან იგი სამომავლო პოლიტიკის განსაზღვრელი აუცილებელი წინაპირობა უნდა გახდეს. 2003 წლის 2 ნოემბერს საქართველოში ჩატარდა საპარლამენტო არჩევნები, რომელშიც მონაწილე პოლიტიკური პარტიებიდან ლიდერობაზე პრეტენზიას აცხადებდა მართველი პარტია, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, დემოკრატიული აღორძინების კავშირი და ლეიბორისტული პარტია. 2005 წელს დაგეგმილი იყო საპრეზიდენტო არჩევნების ჩატარება, სადაც კენჭისყრის სურვილს გამოთქვამდნენ მიხეილ სააკაშვილი, ზურაბ ჟვანია და შალვა ნათელაშვილი. უპირობოა, რომ საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვება მნიშვნელოვან წარმატებას მოუტანდა პრეზიდენტობის მსურველ ნებისმიერ კანდიდატს. 3 ნოემბერს უკვე გამოქვეყნდა ხმათა პარალელური დათვლის შედეგები, რომელიც ორგანიზაცია ISF-იდ გამოაქვეყნა. ამ მონაცემებით 7%-იანი ბარიერი 5 სუბიექტმა გადალახა. არჩევნების შედეგებით უკმაყოფილონი იყვნენ არასამთავრობო ორგანიზაციები, ხოლო ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის აზრით, შედეგი არ წარმოადგენდა ქართველი ხალხის არჩევანს. მიუხედავად მსგავსი დიპლომატიური საპროტესტო ნოტისა, ედუარდ შევარდნაძემ 2003 წლის 22 ნოემბერს დანიშნა ახალი მოწვევის პარლამენტის პირველი სხდომა, რამაც გამოიწვია მასობრივი საპროტესტო ტალღის აგორება მთელს ქვეყანაში. 22 ნოემბერს სხვადასხვა რეგიონებიდან წამოსულმა ავტოკოლონნებმა, სადაც დემონსტრანტები იყვნენ განთავსებული, თბილისამდე მიაღწია და აქციებმა პარლამენტის წინ გადაინაცვლა. შემდეგ უკვე ყველას კარგად ახსოვს 22 ნოემბერს როგორ შეიჭრნენ დემონსტრანტები პარლამენტის შენობაში მიხეილ სააკაშვილის ხელმძღვანელობით, ხოლო პრეზიდენტმა შევარდნაძემ დაცვის თანხლებით დატოვა სხდომათა დარბაზი. 2003 წლის 23 ნოემბერი ოფიციალურად გაფორმდა ვარდების რევოლუციის თარიღად, ხოლო 2004 წლის 4 იანვრის საპრეზიდენტო არჩევნებში მიხეილ სააკაშვილის გამარჯვებამ საფუძველი დაუდო საქართველოს პოლიტიკური ცხოვრების ახალ დღის წესრიგს. სააკაშვილის პრეზიდენტობის პირველი თვეების მთავარი პოლიტიკური სირთულე აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ავტორიტარული ლიდერის ასლან აბაშიძის დაუმორჩილებლობა გახდა. კრიზისში შეიარაღებულ დაპირისპირებად გადაქცევის საშიშროებაში გადაიზარდა. თუმცა 2004 წლის 6 მაისის აქციების გამო აბაშიძე იძულებული გახდა გადამდგარიყო და რუსეთში გაქცეულიყო. მიხეილ სააკაშვილმა აჭარის მოვლენების წარმატებით დასრულების შემდეგ სამაჩაბლოს მიმართულებით დაიწყო მოქმედება. მის მთავარ სამიზნეს ედუარდ კოკოიძის რეჟიმი წარმოადგენდა, რომელიც კონტრაბანდით საზრდოობდა და ადგილობრივ მოსახლეობაში დიდი პოპულარობითაც არ სარგებლობდა.
მაშინდელი უსაფრთხოების სამსახურების აზრით, ერგნეთის ბაზრობის ირგვლივ არსებული ვითარება საგანგაშო და საქართველოს უსაფრთხოებისთვის მაღალი რისკების შემცველი იყო. აღნიშნული ფაქტორების გათვალისწინებით, მიხეილ სააკაშვილის ბრძანების საფუძველზე პოლიციისა და შინაგან საქმეთა სამინისტროს ძალების მიერ დაიხურა შავი ბაზარი, რასაც მოჰყვა საპასუხო რეაქციები ოსური მხარისგან. ივლისის ბოლოს დაიწყო დაპირისპირება ქართულ სამშვიდობო ძალებსა და ოს პოლიციელებს შორის, რომელთაც ასევე ეხმარებოდნენ შტატგარეშე სამხედროები რუსეთიდან. 2004 წლის ივლის-აგვისტოში კონფლიქტის ზონაში ესკალაციამ პიკს მიაღწია, როგორც ოსურ, ისე ქართულ მხარეს იყო მსხვერპლი, მათ შორის სამოქალაქო პირების. ამასთან რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ საქართველო დაადანაშაულა პროვოკაციის ორგანიზებაში და განაცხადა, რომ ცხინვალში თავის მოქალაქეებს დაიცავდა. ამის მიუხედავად, ივლის-აგვისტოს მოვლენებამდე და მათი მიმდინარეობისას ჩანს, რომ საქართველოს ხელისუფლება სრულად ვერ იაზრებდა რუსეთის ფაქტორს ამ კონფლიქტში. 5 ნოემბერს სოჩში საქართველოს პრემიერ-მინისტრ ზურაბ ჟვანიასა და დე-ფაქტო ცხინვალის პრეზიდენტ კოკოიძის შეხვედრაზე მხარეები რეგიონის დემილიტარიზაციაზე შეთანხმდნენ. სოჭის შეხვედრამ ფაქტობრივად განმუხტა ზაფხულის დაძაბულობა. ყოფით დონეზე მეტნაკლებად წარმატებულა ტრანსფორმირებული კონფლიქტი, რაც გამოიხატებოდა რეგიონში მშვიდობიანი გადაადგილებით, ოსებსა და ქართველებს შორის ვაჭრობითა და სხვა დადებითი ტენდენციებით, დიდად დაზარალდა 2004 წლის ზაფხულის ესკალაციით. საგულისხმოა, რომ რევოლუციური ხელისუფლების ახალგაზრდა ხელმძღვანელობა ვერ აცნობიერებდა იმ რისკებს და საფრთხეებს, რომელიც რუსეთის ფედერაციის მხრიდან მოდიოდა. გამომდინარე აქედან იდგმებოდა ისეთი ნაბიჯები, რაც ბოლომდე გააზრებული არ იყო და ამის გამო ძალიან მცირე დროში ხელისუფლებაში მოსვლიდან რამდენიმე თვეში საკუთარ თავზე იწუნიეს შეიარაღებული კონფლიქტი, რომელმაც დაძაბა ვითარება სეპარატისტულ რეგიონებში და ფაქტობრივად შეზღუდა კონფლიქტის დიპლომატიური გზით გადაწყვეტის შესაძლებლობა. მოგეხსენებათ, იმ დროისთვის საქართველოში არსებობდა რუსული ბაზები, რომელიც ფედერაციისთვის გარკვეულ სტრატეგიულ პლაცდარმს ქმნიდა სამხრეთ კავკასიის რეგიონში. 2005 წლის 10 მარტს საქართველოს პარლამენტმა მიიღო დადგენილება, რომ დარჩენილი რუსული ბაზების დაუყოვნებლივ გაყვანას მოითხოვდა. ტექსტის დასასრულს ვკითხულობთ. საქართველოს პარლამენტი დარწმუნებულია, რომ მისი ტერიტორიიდან რუსეთის ფედერაციის სამხედრო ბაზების გაყვანა ხელს შეუწყობს რეგიონში უსაფრთხოებისა და სტაბილურობის გამტკიცებას, ასევე საქართველოსა და რუსეთის ურთიერთობების გაჯანსაღებას და ნორმალიზებას. თუმცა ყველაფერი პირიქით მოხდა და კითხვა ჩნდება, რატომ? საქართველოს რუსეთთან ურთიერთობების რამდენიმე საუკუნოვანი გამოცდილება გააჩნია და რთული არ უნდა ყოფილიყო თუნდაც წინა მთავრობისთვის იმის გააზრება, რა ტიპის ქმედებები გამოიწვევდა ჩრდილოეთ დათვის გაღიზიანებას, რომელიც აუცილებლად დაგვაყენებდა ახალი უსაფრთხოების გამოწვევების წინაშე. რევოლუციიდან 2 წლის თავზე, ჯერ კიდევ იმ დროს, როდესაც ახალგაზრდა მთავრობა რეგიონის პრობლემატიკის შესწავლით უნდა ყოფილიყო დაკავებული, ვიხილეთ ისეთი რადიკალური ნაბიჯები, რამაც საბოლოოდ დაგვაყენა სერიოზული გამოწვევების წინაშე და შეგვიყვანა რუსეთის ფედერაციასთან ღია პოლიტიკური კონფრონტაციის ფაზაში. პოლიტიკური ესკალაციის კვალდაკვალ 2005 წელს რუსეთის ფედერაციამ საქართველოს მიმართ სრულმასშტაბიანი ეკონომიკური სანქციების გატარება დაიწყო. კრემლმა დარტყმის სამიზნედ შეარჩია ეკონომიკის ის სექტორი, რომელიც რუსეთის ბაზარზე ყველაზე მეტად იყო დამოკიდებული. ეს სოფლის მეურნეობა გახლდათ. 2005 წლის დეკემბერში რუსეთის ვეტერინარიისა და ფიტოსანიტარიის ფედერალურმა დეპარტამენტმა მიკრობიოლოგიური შემადგენლობის სტანდარტების დარღვევის საბაბით საქართველოსთან რუსეთში ცოცხალი მცენარეული წარმოშობის პროდუქტების შეტანა აკრძალა. ამ გადაწყვეტილებიდან ერთ თვეში 2006 წლის 22 იანვარს საქართველოს ენერგობლოკადაში აღმოჩნდა. ჩრდილოეთ კავკასიაში მაგისტრალური გაზსადენი აფეთქდა. ავარიულად გაითიშა ყველა თბოსადგური. ელექტროსისტემამ დატვირთვას ვერ გაუძლო. რის შედეგადაც მთელი საქართველოს რამდენიმე დღის განმავლობაში ჩაბნელდა. ენერგობლოკადის შემდეგ საქართველოს მიიღო გადაწყვეტილება რუსული გავლენის სფეროზე, ბუნებრივ აირზე ერთხელ და სამუდამოდ ეთქვა უარი და შედეგად რუსეთმა გავლენის მოხდენის ეს ბერკეტი პრაქტიკულად დაკარგა. მილსადენის აფეთქების მომენტიდან ერთ თვეში 2006 წლის მარტში რუსეთმა ემბარგოს არეალი გააფართოვა და საქართველოსთან ღვინის ექსპორტი აკრძალა. ამ პერიოდისთვის მთლიანი ექსპორტის 20%, ანუ 153 მილიონი დოლარი სწორედ რუსეთზე მოდიოდა. ბლოკადის შედეგად პირველივე წელს ექსპორტი განახევდა. ამ პროცესების პარალელურად 2006 წლის სექტემბერში შინაგან საქმეთა სამინისტროს კონტრდაზვერვის დეპარტამენტმა თბილისსა და ბათუმში დააკავა საქართველოში მოქმედი რუსეთის თავდაცვის სამინისტროს მთავარი სადაზვერო სამმართველოს 4 ოფიცერი და მათი მოკავშირე 11 საქართველოს მოქალაქე.
შინაგან საქმეთა მინისტრის თქმით, საქართველოში მოქმედა ამ ჯგუფს ხელმძღვანელობდა ქალაქ ერევნიდან გერუს ოფიცერი ანატოლი სინიცინი, რომელიც მერაბიშვილის განცხადებით იყო 2005 წლის 1 თებერვალს გორში მომხდარი ტერაქტის მთავარი ორგანიზატორი. საპასუხოდ რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ მოსკოვში საქართველოს ელჩი ირაკლი ჩუბინიშვილი დაიბარა და საქართველოს ხელისუფლებას დაპატიმრებული რუსი ოფიცრების დაუყოვნებლივ გათავისუფლება მოსთხოვა. ამ მოვლენებიდან რამდენიმე დღეში 6 ოქტომბერს თბილისის საერთაშორისო აეროპორტში დაიშვა სატვირთო თვითმფრინავი, რომელზედაც რუსეთიდან გამოძევებული საქართველოს ასობით მოქალაქე იმყოფებოდა. მაშინ სულ 4634 მოქალაქის დეპორტაცია მოხდა. ამ ფაქტზე 13 წლის დაგვიანებით უფლებათა ევროპულმა სასამართლომ რუსეთს დაზარალებულთა მიმართ მრავალმილიონიანი კომპენსაციის გადახდა დააკისრა. 2006 წლის 2 ოქტომბრიდან რუსეთის ფედერაციამ საქართველოსთან შეწყვიტა საფოსტო, საავტომობილო, საავიაციო, საზღვაო, სარკინიგზო კავშირი. დაარღვია საერთაშორისო სამოქალაქო ავიაციის შესახებ კონვენცია, ასევე არაერთი ორმხრივი და მრავალმხრივი ხელშეკრულება, რომელიც საქართველოსთან ჰქონდა გაფორმებული. 7 წლიანი ემბარგო 2013 წელს დასრულდა. 2013 წელს ექსპორტი რუსეთში გაოთხმაგდა, 2018 წელს კი $396 მილიონ მიაღწია. ზემოთ მოყვანილ ქრონოლოგიაში აღნიშნულია თუ როგორ გადავიდა პოლიტიკური დაპირისპირება ახალ ეკონომიკური ომის ეტაპზე, რამაც მნიშვნელოვანი ზიანი მიაყენა ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის კეთილდღეობას. გროს სტრატეგიის ომის განვითარების ფორმატის მიხედვით მეორე ფაზა სწორედ ეკონომიკურ დაპირისპირებას მოიცავს და რამდენად სამწუხაროც არ უნდა იყოს, მაშინდელმა მთავრობამ ვერც ეკონომიკური საფრთხეები გათვალა. არადა მოცემულობა თვალნათელი იყო. შედიოდნენ კონფრონტაციაში სახელმწიფოსთან, რომელზედაც ეკონომიკური და ენერგეტიკული დამოკიდებულება გაგვაჩნდა და ვერ აანალიზებდნენ რუსეთის საპასუხო ქმედებების სირთულეს, რომელიც შეიძლება სავალალო გამხდარიყო ჩვენი საზოგადოებისთვის. ეკონომიკური სანქციების გასამართლებლად რუსეთის ფედერაციის საკმარისი მტკიცებულება და არგუმენტები ნამდვილად არ გააჩნდა, თუმცა მათი შეთხზვა არ გასჭირვებიათ და ნელ-ნელა ამუშავდა ის პროპაგანდისტული მანქანა, რომელიც სულაც არ იყო უცხო ქართული სახელმწიფოსთვის, რადგან წარმოადგენდა საბჭოურ ფესვებზე დაფუძნებულ, თუმცა თანამედროვე ტექნოლოგიებით გამყარებულ მავნე ინფორმაციულ ჭაობს. სანქციების პოლიტიკის კვალდაკვალ საინფორმაციო ომის ახალი კონტურებიც გამოიკვეთა. თუმცა ისიც უნდა ვთქვათ, რომ რუსული პროპაგანდა საქართველოს წინააღმდეგ დამოუკიდებლობის მოპოვების პირველივე დღეებიდან ამოქმედდა და არა ვარდების რევოლუციიდან, რასაც ნამდვილად ჰქონდა ლოგიკური საფუძველი და ყველაფერი რუსეთის ფედერაციის სასიცოცხლო სტრატეგიულ ინტერესებს უკავშირდებოდა სამხრეთ კავკასიის რეგიონში. თანამედროვე ტექნოლოგიების მკვეთრად გამოხატულმა განვითარების პროცესმა, ტელევიზიის, სატელეფონო უკაბელო ქსელების და ინტერნეტის გლობალურმა გავრცელებამ, საინფორმაციო ველს, რომელიც ყოველთვის გამოიყენებოდა მასებზე ზემოქმედებისთვის, ახალი შესაძლებლობები განუვითარა. გაიზარდა მასებზე წვდომის საშუალება და არსებული სარგებლის ათვისება, არც რუსეთის მსგავს ძალადობასა და სიცრუეზე შეკოწიწებულ იმპერიას გამორჩენია მხედველობიდან. გაჩნდა ბრძოლის ახალი განზომილება, კიბერსივრცე. სადაც დღემდე უკონტროლო ანარქიული მდგომარეობა შენარჩუნებული, არ არსებობს კიბერშეტევისგან დაცვის მდგრადი მექანიზმები, თუნდაც ისეთი სუპერ სახელმწიფოს არსენალში, როგორც ამერიკის შეერთებული შტატებია. საინტერესოა ვთქვათ, რომ ჰიბრიდული ომის, როგორც ახალი ფენომენის მრავალი განმარტება და სტრუქტურული დიაგრამები ჩამოყალიბდა ბოლო 2 ათწლეულის განმავლობაში, რომელთაგანაც ყველა მათგანი ფაქტობრივ ხაზგასმას აკეთებს საინფორმაციო კომპონენტის უზარმაზარ წილზე მსგავსი ტიპის ომების წარმოების დროს. ჩვენს მიერ განსახილველი საომარი მოქმედებამდელი მესამე კომპონენტის, ანუ პროპაგანდისტული ბრძოლის საფეხურს თუ დაუკავშირებთ თანამედროვე ჰიბრიდული ომის გაგებას, შესაძლოა გროს სტრატეგიის ფორმატის ახლებური დიაგრამაც კი ჩამოვაყალიბოთ, რომელსაც დასკვნით ნაწილში შემოგთავაზებთ. იქამდე კი განვიხილოთ თუ როგორი სახე გააჩნდა რუსეთის საინფორმაციო ომს საქართველოს წინააღმდეგ აგვისტოს ომამდელ პერიოდში. ცხინვალისა და აფხაზეთის რეგიონებმა რუსეთის ფედერაციას დეზინფორმაციის ახალი მეთოდების გამოცდის კარგი საშუალება მისცა, რის საშუალებითაც ისინი მუდამ ცდილობდნენ ადგილზე დაძაბული ფონის შენარჩუნებას. ამის ნათელი დადასტურებაა 2006 წლის რეფერენდუმი ცხინვალში, რომელიც აშკარა რუსული გავლენის ქვეშ წარიმართა და მისი შედეგები არალეგიტიმურად ცნო მთელმა საერთაშორისო საზოგადოებამ. პირველი რეფერენდუმი ანკლავში 1992 წლის იანვარში გაიმართა, როცა საქართველოში სამოქალაქო ომი მძვინვარებდა. მაშინ უცნაური შედეგი დაფიქსირდა. 99.91%
ანუ 53308 ადამიანმა დაუჭირა მხარი დამოუკიდებლობას და იგივე ასე ვთქვათ, რაოდენობის ადამიანმა რუსეთთან შეერთებას. რეფერენდუმში ყოფილი ოლქის ტერიტორიაზე მცხოვრებ ეთნიკურ ქართველებს მონაწილეობა არ მიუღიათ. 2006 წლის 12 ნოემბერს მეორე რეფერენდუმზე 99%-ზე მეტმა მხარი უკვე სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობას დაუჭირა, ისევ ეთნიკური ქართველების ბოიკოტის ფონზე. დღეს ანკლავში, საიდანაც ეთნოწმენდის შედეგად ქართველებმა თითქმის მთლიანად დატოვეს ტერიტორია, თვლიან, რომ 2006 წლის რეფერენდუმმა 1992 წლის რეფერენდუმის შედეგების ნიველირება მოახდინა, ამიტომ მესამე რეფერენდუმი სასიცოცხლოდ აუცილებელია. ფაქტები მოწმობს, რომ რუსეთს მარაგში აქვს მრავალი ინსტრუმენტი, რათა დეზინფორმაციული კამპანიები აწარმოოს მთელს მსოფლიოში. პირველი იარაღი ეს არის სამთავრობო კონტროლის ქვეშ მყოფი მედია საშუალებები, რომელიც ოპერირებენ არა მხოლოდ რუსეთის ფედერაციის ტერიტორიულ საზღვრებში, არამედ მის ფარგლებს გარეთაც. პიტერ პომერანცევს და მაიკლ ვაის თუ დავესესხებით, არც ერთი ორგანიზაცია არ აღღერებს კრემლის ინტერესებს, იმაზე უკეთ, ვიდრე საერთაშორისოდ გავრცელებული რუსული ტელეარხი Russia Today. მართლაც რუსულ მედია წყაროებში იმ დროისთვის უკვე გვხვდება გადაცემები, სადაც კრემლის პროპაგანდისტები ღიად აპროტესტებდნენ საქართველოს ნატოსთან ურთიერთკავშირს. რუსეთი გამუდმებით ავრცელებდა ყალბ ამბებს 2008 წლის ომამდე განხორციელებული მცირე მასშტაბიანი აგრესიული აქტების შესახებ, რომელიც არღვევდა 2005 წლის სამშვიდობო ხელშეკრულებას. მათ შექმნეს ნარატივი, რომელიც სრულიად აკისრებდა პასუხისმგებლობას ქართულ მხარეს აგრესიული ქცევების გამო. კრემლმა სწრაფადვე სცადა საერთაშორისო აუდიტორიასთან თავის მართლება, მათ შორის ისეთი მნიშვნელოვანი ფიგურის გამოყენებით, როგორიც მიხეილ გორბაჩოვია, რათა დაემტკიცებინა, რომ რუსეთს სულაც არ სურდა ომი. თუმცა რუსეთის მხრიდან მუდმივი სამხედრო წვრთნებისა და ცხინვალის რეგიონსა და აფხაზეთში სამოქალაქო ომების დროს სეპარატისტული ძალების მხარდაჭერას თუ გავითვალისწინებთ, ზემოთ აღნიშნულ ობიექტური საფუძველი ეკარგება. რუსეთს კონფლიქტის დაწყებამდე უკვე ჰქონდა მნიშვნელოვანი გავლენა ხსენებულ რეგიონებზე, რაც კიდევ უფრო გაძლიერდა თბილისის ოფიციალურ პირებთან ურთიერთობების გაუარესების შედეგად. ამას საშუალება მისცა გაეგზავნათ საინფორმაციო ომის სპეციალისტები დაზვერვის სამსახურებიდან, რომლებიც ცდილობდნენ რეგიონში არსებული ნარატივის გაკონტროლებას. იქედან გამომდინარე, რომ ამ ამბის სათითაოდ გადამოწმება რთული იყო, დეზინფორმაციასთან ბრძოლა კიდევ უფრო გაძნელდა. რუსული ცნობები ქართული ძალების მიერ რუსის სამშვიდობოების მიზანმიმართულ ხოცვაზე Human Rights Watch-ის მიერ უკიდურესად არადამაჯერებლად შეფასდა. თუმცა ადგილობრივ მედიაზე რუსეთის მხრიდან ნაწილობრივი კონტროლის გამო Human Rights Watch-ის მსგავსმა ორგანიზაციებმა ვერ დაადასტურეს, რომ ხსენებული ისტორიები სრულად ყალბი იყო. ფსიქოლოგიურად დამთრგუნველი ინფორმაციების გავრცელება, მაგალითად მშვიდობიანი მოქალაქეებისა თუ სამშვიდობო ძალების დაღუპვის შესახებ, ხალხის მორალური მხარდაჭერის მოპოვებისა და გაძლიერებისთვის ეფექტიანი დეზინფორმაციული საშუალება გახლდათ. ხსენებულ პერიოდში არსებობდა გაეროს მზარდი ტენდენცია დაეცვა უმცირესობათა ჯგუფები ჩაგვრელებისგან. რუსეთმა ეს თავის სასარგებლოდ გამოიყენა და თავისი ჩართულობის გასამართლებლად საქართველოს ადგილობრივი ოსების ეთნიკურ წმენდაში დაადანაშაულა. იმისთვის, რომ კრემლს 2022 წელს უკრაინის წინააღმდეგ ომი გაემართლებინა, ბრალდება გენოციდში გადაიზარდა. ორივე მტკიცება ძირეულად უარყოფილია. 2008 წელს რუსულმა მხარემ ხსენებული რიტორიკა გაავრცელა მედია რეპორტაჟით. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი სერგეი ლავროვი ირწმუნებოდა, რომ 9 აგვისტოს ქართულმა ძალებმა მოკლეს 13 სამშვიდობო, თავს დაესხნენ მშვიდობიან მოქალაქეებს და საცხოვრებელ ნაგებობებს, ასევე მოკლეს დაჭრილი ჯარისკაცები. ეს ინფორმაცია ვრცელდებოდა იმ ნარატივის გასაძლიერებლად, რომ რუსი ჯარისკაცები მოქმედებდნენ დაცვის აუცილებლობის გამო და არა ექსპანსიონისტური მიზნებით. დეზინფორმაცია პასპორტიზაციის პროცესთან ერთად ვრცელდებოდა. ამ პროცესის მიმდინარეობისას მოქალაქეობა გადაეცემოდა პირებს, რომლებიც ემსახურებოდნენ რუსეთის მხრიდან დე-ფაქტო კონტროლის მოპოვებას ხალხზე და რუსეთთან მათი ჰეგემონიზაციის პროცესის გამარტივებას. დეზინფორმაციასთან ერთად ეს იყო კრემლის მცდელობა გაემართლებინა ინტერვენცია და შეექმნა მითი იმასთან დაკავშირებით, რომ რუსეთი თავის მოქალაქეების დაცვას ცდილობდა. რუსული დეზინფორმაციისა და პროპაგანდის მანქანა აგვისტოს ომის შემდეგ მეტი აგრესიით ამოქმედა საქართველოს წინააღმდეგ, რადგან საბრძოლო მოქმედებებმა მათი როლი ჩვენს რეგიონში მყისიერად შეცვალა სამშვიდობო მანდატიდან ოკუპანტობამდე. გაწყდა დიპლომატიური კავშირი და ხალხთა შორის ურთიერთობებში გააჩინა ისეთი ბზარი, რომლის გამთელება სერიოზული ძალისხმევა დასჭირდება სამომავლოდ ორივე სახელმწიფოს მხრიდან.
მაშინ, როდესაც ცხინვალის რეგიონის გამყოფ ხაზთან პროვოკაციები გამწვავდა, ქართული სოფლების დაბომბვისა და სხვა მრავალი დანაშაულების მიმდინარეობის ფონზე, რუსეთი ჩრდილოეთ კავკასიაში 2008 წლის 15 ივლისიდან ფართომასშტაბიან სამხედრო წვრთნებს ატარებდა. 29 ივლისს ცხინვალის საოკუპაციო რეჟიმის მებრძოლებმა პირველად გაუხსნეს ცეცხლი ეუთოს დამკვირვებელთა და შერეული სამშვიდობო ძალების ჯგუფებს. იმ დღესვე გაუხსნეს საარტილერიო ცეცხლი ქართველ სამშვიდობოებს. პირველად 2004 წლის შემდეგ ოსურმა მხარემ გამოიყენა 100 მმ-ზე მსხვილი კალიბრის არტილერია, რაც აკრძალული იყო კონფლიქტის ზონაში. შერეული სამშვიდობო ძალების ხელმძღვანელი მარად კულახმეტოვი იძულებული გახდა ეს ფაქტი აღენიშნა. 30 ივლისს ოსურმა ძალებმა ცეცხლი გაუხსნეს საქართველოს მიერ კონტროლირებულ სოფლებს. ამის პარალელურად აფხაზეთში რუსეთის სამხედრო რკინიგზის სამსახურმა დაასრულა მუშაობა სოხუმი ოჩამჩირის ხაზზე. ჟურნალი აგანიოკი წერდა, რომ გალის რაიონში 50-მდე სარკინიგზო პლატფორმით მძიმე ტექნიკა გადაიყვანეს. 2 აგვისტოს რუსეთის ცენტრალური ტელევიზიების 4 გადამღები ჯგუფი ჩავიდა ცხინვალში მომავალი ომის გასაშუქებლად, რომლის შესახებაც საქართველოში ჯერ კიდევ წარმოდგენა არ ჰქონდათ. ცხინვალის საოკუპაციო რეჟიმის ტერიტორიაზე შესვლა აკრძალული იყო უცხოელი ჟურნალისტებისთვის. რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ ეს ფაქტი დოკუმენტებთან დაკავშირებული პრობლემებით ახსნა. 2 აგვისტოს ოფიციალურად დასრულდა სამხედრო სწავლება კავკაზ 2008, მაგრამ რუს სამხედროებს, რომლებიც მონაწილეობდნენ სწავლებებში, არ დაუტოვებიათ პოზიციები. მეტიც, ჩრდილოეთ კავკასიის სამხედრო ოლქის რიგმა დანაყოფებმა ცხინვალის საოკუპაციო რეჟიმის ტერიტორიაზე გააგრძელეს სწავლებები. ამას გარდა 7 აგვისტოს საღამომდე რუსეთისა და ცხინვალის საოკუპაციო რეჟიმის ბატალიონების საერთო რიცხვი უკანონოდ იქნა გაზრდილი 1000-დან 1700 სამხედრო მოსამსახურემდე, მაგრამ ქართული სამშვიდობოების რიცხოვნობა არ შეცვლილა და იგივე რჩებოდა დაგომისის ხელშეკრულების შესაფერისად. 2 აგვისტოს ცხინვალის საოკუპაციო რეჟიმმა ბავშვებისა და ქალების ევაკუაცია დაიწყო ცხინვალის გარშემო მდებარე სოფლებიდან. 7 აგვისტოს შუაღამისთვის რუსეთში ევაკუირებული სამოქალაქო პირთა რაოდენობა 20,000 მიაღწია, რაც მომავალი სამხედრო მოქმედებების არეალში მცხოვრებთა 90%-ს, ხოლო მთლიანად კოკოითის ადმინისტრაციის კონტროლის ქვეშ მცხოვრები მოსახლეობის 50%-ს შეადგენდა. ომამდე განვითარებული მოვლენები, რომელსაც რუსეთის მიერ ძალიან დიდი ძალთა დემონსტრირება ახლდა თან, მარტივად პროგნოზირებად მომავალი ომის სცენარზე მიგვანიშნებდა. საარმიო წვრთნები, რომელშიც 8000-მდე სამხედრო პირი მონაწილეობდა, რუსული არმიისა და FSB-ს კონტინგენტები იყვნენ ჩართული. წვრთნების მთავარ მიზანს წარმოადგენდა ეგრეთ წოდებული მშვიდობისკენ იძულების ოპერაციის სიმულირება. მონაწილეებს დაურიგდათ ბუკლეტები სათაურით „მეომარო, იცნობდე შენ სავარაუდო მტერს“, სადაც დეტალურად იყო აღწერილი ქართული მხარის სამხედრო პოტენციალი. იმავე პერიოდში ქართული არმია ჩაერთო სამხედრო წვრთნებში სახელად დაუყოვნებლივი პასუხი. 2008 წლის 7-დან 8 აგვისტოს ღამეს ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში მზარდი დაძაბულობისა და ინციდენტების შემდეგ მძიმე ბრძოლები დაიწყო ქალაქ ცხინვალში და მის შემოგარენში. ბრძოლები, რომელიც მალე საქართველოს სხვა კუთხეებსაც მოედო, 5 დღის განმავლობაში გრძელდებოდა. მან მთელი ქვეყნის მასშტაბით სხვადასხვა ადგილას დიდი ნგრევა და მთელი რიგი სოფლების სრული განადგურება გამოიწვია. დაიღუპა საკმაოდ ბევრი ადამიანი. საბოლოო ჯამში საქართველოს მხარემ განაცხადა 170 სამხედრო მოსამსახურის, 14 პოლიციელის და 228 სამოქალაქო პირის დაღუპვისა და 1747 პირის დაჭრის თაობაზე. რუსეთის მხარემ განაცხადა 67 სამხედრო მოსამსახურისა და 293 დაჭრის თაობაზე, ხოლო სამხრეთ ოსეთმა 365 პირის დაღუპვის შესახებ, რაც სავარაუდოდ როგორც სამხედრო მოსამსახურეებს, ასევე სამოქალაქო პირებსაც მოიცავდა. მთლიანობაში დაიღუპა 850 ადამიანი. რომ არაფერი თქვა დაჭრილებზე, დაკარგულებზე, ან იმ 100,000-ზე მეტ სამოქალაქო პირზე, რომელმაც თავიანთი საცხოვრებელი მიატოვეს. დაახლოებით 30,000-მა მათგანმა ჯერ კიდევ ვერ შეძლო საკუთარ სახლებში დაბრუნება. უნდა ითქვას, რომ ომით ვერც პოლიტიკური კონფლიქტი დასრულდა და ვერც ის საკითხები გადაიჭრა, რომლებიც მის მიზეზს წარმოადგენდა. დაძაბულობა კვლავაც გრძელდება. პოლიტიკური ვითარება ომის დასრულების შემდეგ არ განმუხტულა და გარკვეული თვალსაზრისით გართულდა კიდეც. ცხინვალისა და აფხაზეთის ტერიტორიაზე რუსეთის ფედერაციის საოკუპაციო ძალებმა დაიწყეს ბაზების მშენებლობა, რომლებიც დღესდღეობით ცხინვალის მე-4 სამხედრო ბაზისა და გუდაუთის მე-7 სამხედრო ბაზის სახელითაა ცნობილი. აღსანიშნავია, რომ თითოეულ ბაზაზე განთავსებულია მექანიზებული ბრიგადის დონის ქვედანაყოფი, რომელიც დიდი რაოდენობით ჯავშან ტექნიკას, არტილერიას, ასევე ცოცხალ ძალას ითვლის და წარმოადგენს მნიშვნელოვან საფრთხეს, რომელიც ყოველწლად შეიძლება დაემუქროს საქართველოს სახელმწიფოებრიობის ხელყოფით. საქართველოს დამოუკიდებლობის მოპოვებიდან დღემდე უამრავი სამხედრო კონფლიქტი და შიდა სახელმწიფოებრივი დაპირისპირების ეტაპები განვლო, რომელთაგანაც ერთ-ერთ გამორჩეულ მოვლენას 2008 წლის აგვისტოს ომი წარმოადგენს.
ზემოთ მოყვანილი კვლევა სწორედ აღნიშნული პერიოდს ეძღვნება, რომლის ათვლის წერტილად 2003 წლის ვარდების რევოლუცია დავისახეთ. რევოლუცია, რომელმაც საბოლოოდ განსაზღვრა ჩვენი მრავალწლიანი დაპირისპირების რთული და ეკლიანი გზა რუსეთის ფედერაციის წინააღმდეგ. კვლევა წარიმართა გროს სტრატეგიის ომის წარმართვის ფორმატში, სადაც საფეხურებრივად ვაჩვენეთ ის მოვლენები, რომელიც 2003-8 წლებში განვითარდა საქართველოში. ესენი იყო პოლიტიკური ესკალაციის ფაზა, ეკონომიკური ომი, პროპაგანდისტური ომი, სამხედრო პოლიტიკური დეკლამაცია, ანუ ძალების დემონსტრირება და სამხედრო კონფრონტაცია. კლასიკური გაგებით ზემოთ ჩამოთვლილი ეტაპები კონფლიქტის განვითარების დროს ერთმანეთს მისდევს და ჩვენს მიერ განხილულ 2008 წლის ომის მაგალითზე ეს ძალიან კარგად ჩანს. ვარდების რევოლუციის შედეგად ხელისუფლებაში მოსულმა მთავრობამ, რომელსაც რეგიონის პრობლემა ჯერ კიდევ არ ჰქონდა კარგად გააზრებული, რადიკალურად დასავლური კურსის გამოცხადებით საქართველოსთან რუსული ბაზების დაუყოვნებლივი გაყვანას მოთხოვნითა და რუსეთის ფედერაციასთან არაფრთხილი დამოკიდებულებით შეგვიყვანა პოლიტიკური ესკალაციის ფაზაში. შედეგად მივიღეთ საპასუხო ეკონომიკური დარტყმები რუსეთის ფედერაციიდან, რის შედეგადაც ქვეყანას სერიოზული ძალისხმევა დასჭირდა, რათა კრიზისიდან გამოსულიყო. უკვე არსებული სეპარატისტული რეგიონების პრობლემა იმთავითვე არასწორად იყო გააზრებული, როდესაც მოხდა ერგნეთის ბაზრობის დახურვა. შედეგად, ქართველ და ოს ხალხს შორის გაწყდა კომუნიკაციისა და ურთიერთობის უმნიშვნელოვანესი ძაფი, რამაც საფუძველი დაუდო საზღვრისპირა რეგიონებში დამატებით დაძაბულობის შექმნას და სამომავლოდ კონფლიქტის ესკალაციას. კვლევა მაჩვენა, რომ პროპაგანდისტური ომი რუსეთმა არა ეკონომიკური სანქციების დაწესების შემდეგ, არამედ პოლიტიკური ესკალაციისთანავე დაიწყო და იგი აქტიურად გრძელდებოდა არა მხოლოდ სამხედრო კონფლიქტის ფაზაში, არამედ მიმდინარეობს დღესაც. აღნიშნული მოვლენა მიგვანიშნებს ჰიბრიდული ომის, ანუ ახალი თაობის ომის მზარდ მნიშვნელობაზე, როდესაც მოწინააღმდეგე ცდილობს მეტი გავლენა მოახდინოს სამიზნე ქვეყნისა თუ საკუთარი ქვეყნის მოსახლეობაზე, რათა დააზოგოს სამხედრო ძალები და გაუადვილდეს მიზნის მიღწევა ნაკლები სამხედრო დანახარჯებით. გამომდინარე იქიდან, რომ პროპაგანდა თან სდევს გროს სტრატეგიის ომის განვითარების ყველა საფეხურს, ჩვენ შეგვიძლია შევადგინოთ შემდეგი დიაგრამა, რათა უფრო თვალნათელი გახდეს აღნიშნული ფორმატის ახლებური ხედვა. განვითარებული მოვლენების ანალიზი ცხადყოფს, რომ რევოლუციური ხელისუფლების პოლიტიკურმა გადაწყვეტილებებმა, დიპლომატიის ჩავარდნამ და სეპარატისტული რეგიონების მიმართ აგრესიულმა დამოკიდებულებამ, რაც სტრატეგიული ხედვის გაუთვითცნობიერებლობით იყო გამოწვეული, საბოლოოდ ახალ სამხედრო კონფლიქტში ჩაგვიტია, რომელმაც ურთულეს გეოსტრატეგიული გამოწვევების წინაშე დაგვაყენა. აღმოჩნდა, რომ რუსეთისთვის სამხრეთ კავკასიური სამხედრო პლაცდარმი უმნიშვნელოვანესია და თუ საქართველოს ხელისუფლება არ მისცემდა უფლებას ქვეყნის ტერიტორიაზე დაეშვა რუსული ბაზები, მაშინ ალტერნატიულ გზებს გამოძებდნენ სამხედრო ძალების რეგიონში განსათავსებლად, რაც საბოლოოდ ასეც მოხდა. საბოლოოდ იმის თქმა შეიძლება, რომ უამრავი შეცდომების დაშვების მიუხედავად, გეოპოლიტიკური მდგომარეობა გვაძლევს საშუალებას თამამად დაუპირისპირდეთ ჩვენს წინაშე არსებულ გამოწვევებს. გამოვიყენოთ მოკავშირეების ძალისხმევა და ნელი, დაკვირვებული დიპლომატიით, რეგიონის პრობლემათა უზუსტესი გააზრებით და სწორი სტრატეგიული ნაბიჯებით მივახციოთ ქვეყნის ტერიტორიულ გამთლიანებას, ერის კონსოლიდაციას და ყველა მოსაზღვრე ქვეყანასთან ნორმალური, სამეზობლო ურთიერთობების ჩამოყალიბებას.